არსებობს სხვადასხვა ვარიანტი იმისათვის, რომ ვიკითხოთ, რომელი საათია. განუსხვავოთ არაფორმალური და ფორმალური ტიპის კითხვები. არაფორმალური ტიპის კითხვებს ვიყენებთ ოჯახის წევრებთან, მეგობრებთან და ჩვენთვის კარგად ნაცნობ ადამიანებთან. ხოლო ფორმალური კითხვები გამოიყენება ხშირად ოფიციალურ გარემოში და ადამიანებთან, რომლებსაც არ ვიცნობთ კარგად. ახლა კი რაც შეეხება დროის კითხვას. არაფორმალური კითხვების ვარიანტებია: What time is it? What's the time right now? Do you know the time? Have you got the time? და სხვა. ფორმალური კითხვის ვარიანტებია: Excuse me, can you tell me the time, please? Could you tell me the time, please? May I have the time? ახლა რაც შეეხება პასუხებს, ანუ როგორ ვთქვათ, თუ რომელი საათია. არსებობს საათის თქმის რამდენიმე ვარიანტი. ესენია: o'clock, რომელსაც ვამბობთ მხოლოდ სრულ საათზე. მაგალითად: 6 o'clock, 10 o'clock. არასრულ საათზე ვიყენებთ სიტყვებს past and to. Past გამოიყენება, როდესაც ვამბობთ რამდენი წუთია სრულ საათამდე, ანუ 12-დან 6-მდე პერიოდში. მაგალითად: 1 საათი და 15 წუთი შეგვიძლია ვთქვათ ინგლისურში, როგორც it's quarter past 1. ანუ 15 წუთი ითქმის როგორც quarter. 1 საათი და 30 წუთი, 2-ის ნახევარი, ითქმის როგორც it's half past 1. ანუ 30 წუთი ითქმის როგორც half ნახევარი. 1 საათი და 22 წუთი, ანუ 2-ის 22 წუთი იქნება it's 22 past 1. ამ შემთხვევებში ჩვენ ვამბობთ ჯერ წუთს, თუ რამდენი წუთია და შემდეგ იმ საათს, რომლის შემდეგაც არის გასული 22 წუთი. ასევე შეგიძლიათ გამოიყენოთ სიტყვა after. მაგალითად: It's 22 after 1. ანუ 22 წუთია 1 საათის შემდეგ. ხოლო როდესაც ვამბობთ, რომ საათს უკლია რაღაც წუთი, ანუ 6-დან 12-მდე პერიოდში, მაშინ ვიყენებთ სიტყვა to-ს. მაგალითად: 4 საათი და 55 წუთი, ანუ 5 უკლია 5, იქნება It's 5 to 5. 4 საათი და 35 წუთი, It's 25 to 5. 4 საათი და 48 წუთი, ანუ 5 უკლია 12. It's 12 to 5. ამ შემთხვევებში ჩვენ ვამობთ ჯერ იმ წუთს, რამდენიც უკლია, და შემდეგ საათს, თუ სანამდეც უკლია ის წუთი. შეგახსენებთ, რომ ინგლისურში არსებობს საათის 12 საათიანი სისტემა და არა 24 საათიანი. ამიტომ დღის საათებზე ვსაუბრობთ, თუ საღამოს საათებზე, ამას შინაარსით მივხვდებით, ან შეგვიძლია დავამატოთ ამის მაჩვენებელი, მაგალითად in the morning, in the evening და ასე შემდეგ. საათის თქმის მესამე და მეოთხე ვარიანტი ყველაზე მარტივია. უბრალოდ ვამბობთ, რასაც ვხედავთ. მაგალითად, საათი აჩვენებს 5 საათსა და 10 წუთს, ანუ 6-ის 10 წუთი. წავიკითხავთ ამ რიცხვებს და ვიტყვით: It's 5:10. 2 და 2 საათი და 45 წუთი იქნება It's 2:45. მეოთხე ვარიანტი არის AM და PM პერიოდის მაჩვენებლების გამოყენება. AM გამოიყენება, როდესაც ვამობთ საათს ღამის 12 საათიდან დღის 12 საათამდე, ხოლო PM დღის 12-დან ღამის 12 საათამდე. მაგალითად: 12 PM არის დღის 12 საათი და ამ დროიდან ღამის 12-მდე ყველა დროს დაიწერება PM. ღამის 12 საათი უკვე იქნება 12 AM და ყველა დროს ამ დროიდან დღის 12 საათამდე დაიწერება AM. ასეთი იყო დროების მოკლე აღწერა. კითხვები თუ გექნებათ, აუცილებლად დამიტოვეთ კომენტარებში და გიპასუხებთ. What's the time right now? It's 4:30. Thank you. It's messing. Hello, do you know the time? For sure, it's 10:05. Thank you. Have you got the time? Sure, it's about 5 p.m. Thanks. Not at all. What time is it? 3. Thank you. May I have the time? By all means, it's 22:06. Thank you so much. Don't mention it. Excuse me, can you tell me the time, please? Yes, of course, it's 5 o'clock. Thank you. No problem. Could
Could you tell me the time, please? Definitely. It's 4:30. Thanks, Alex. You are welcome. Only 18. What's the time right now? It's 4:30. Thank you. Oh, kick it! What's the time right now? Have you got the time? Have you got the time? For sure, it's a lot. Excuse me, can you tell me the time, please? Yes, of course. It's 5:00. Thank you. No problem. May I have the time? By all means, it's 5:40. Thank you so much. Don't mention it. Hello, do you want the time? For sure, it's 10:05.